საღამო მშვიდობის მოგესალმებით ყველას 17 საათი 10 წუთი შესრულდა ზუსტად სრულიად საქართველოში ეთერშია თაკო მელიქიშვილი და დღეს მოგეხსენებათ არის პარასკევი და ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად საოცარი სტუმრები გვესტუმრნენ დღეს და დღევანდელი ჩვენი გადაცემა აქვე მინდა აღვნიშნო ეძღვნება კომპოზიტორ უნიჭიერეს კომპოზიტორ ირაკლი გიგაურის შემოქმედებას მის სიმღერებს სწორედ ამიტომაც დღეს ჩვენ სტუდიაში შეიკრიბნენ მისი მეგობრები მისი ოჯახის წევრები და სწორედ მის შემოქმედებაზე იქნება უახლოესი 1 საათი. საკმაოდ ისეთ განსხვავებული, გამორჩეული და ორიგინალური გადაცემა იქნება. კომპოზიტორი ირაკლი გიგაური აქვე მინდა გითხრათ, რომ დაიბადა ქალაქ ხაშურში 1937 წლის 5 ნოემბერს და სწორედ დღეს აქვს იუბილე, დაბადების დღე, სწორედ ამიტომაც შევიკრიბეთ. დაამთავრა თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიასთან არსებული ნიჭიერთა აწლედის სკოლა-ინტერნატი და ჩააბარა კონსერვატორიაში სასულე განყოფილებაზე ტრომბონის მიმართულებით. მუშაობა გააგრძელა საქართველოს ტელევიზიის პირველ არხზე ხმის რეჟისორად. მუშაობის პერიოდში აქვს მიღებული მრავალი ჯილდო და სიგელი, მათ შორის აფხაზეთში კერძო სოხუმის ტელევიზიის გახსნის პირველი ტრანსლაციისათვის 1976-1980 წლებში მუშაობდა სხვადასხვა ანსამბლებთან, საკონცერტო პროგრამებით მაქსიმ გორკზე, ტარას შევჩენკოზე და შოთა რუსთაველზე. მოიარა მსოფლიოს 114 ქვეყანა 1980-1984 წლებში. ასევე მუშაობდა კინოსტუდია ქართული ფილმის მუსიკალურ განყოფილებაში ხმის რეჟისორად. შექმნილი აქვს მრავალი პოპულარული საესტრადო სიმღერა და რამოდენიმე ნაწარმოები სიმფონიური ორკესტრისათვის. ასევე არის მულტიპლიკაციური ფილმის გოგონა და ბატის მუსიკის ავტორი, რომელსაც ახმოვანებს ქაბატონი თამარ ჭოხონელიძე. 1985 წლის 9 იანვარს გარდაიცვალა 47 წლის ასაკში და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ დღევანდელი გადაცემა მის შემოქმედებას დაეთმობა. მართლაც საოცარი ხალხი, უნიჭიერესი ადამიანები ესტუმრნენ დღეს ჩემს გადაცემას, ჩვენს უდარდელ სტუდიას, რადიო არ დაიდარდოს. პირველ რიგში მინდა წარმოგიდგინოთ ბატონი ირაკლი გიგაურის შვილი, ვაჟა გიგაური, მოგესალმებით, საღამო მშვიდობის. ასევე მუსიკოსი რეზო ასათიანი, ბატონი რეზო, მოგესალმებით. ყველასათვის საყვარელი, ყველა თაობისთვის საყვარელი კომპოზიტორ შემსრულებელი ჯემალ სეფიაშვილი და ასევე მუსიკოსი, ანსამბლერის წევრი და ჩემი უსაყვარლესი ადამიანი, ასე ვიტყოდი მე, ნუგზარ კვაშალი. დიდი მადლობა ჩვენს სტუმრებს, ჩვენთა მობრძანებისთვის, თქვენიც. მე 4-ს უდიდეს პატივს გცემ და ძალიან მიხარია ის, რომ დღეს აი ესეთი ფერადი და ლამაზი ეთერი გვექნება და ის რომ მსგავსი, აი ესეთი ლეგენდა ხალხი, ასე ვიტყოდი მე, სტუმრებს ჩემს გადაცემას და ლეგენდარულ კომპოზიტორს მართლაც მიეძღვნება დღევანდელი ჩვენი გადაცემა უახლოესი 1 საათი და გაჟღერდება მისი შექმნილი სიმღერები და თავისთავად ვისაუბრეთ მის შემოქმედებაზე. როგორც აღვნიშნე, ბატონი ირაკლი გიგაური დაიბადა დღევანდელ დღეს, 5 ნოემბერს და სწორედ დღევანდელ იუბილესთან დაკავშირებით, ანუ სწორედ ჩვენი გადაცემა ეძღვნება აი ამ თარიღს და მის სიმღერებს. უპირველეს ყოვლისა, მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ. ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან. მადლობა თქვენ. ამ გადაცემის ჩატარებისათვის მადლობა თქვენი რადიოს ადმინისტრაციას და მინდა ბატონ გიორგი მშვენიერაძეს რა თქმა უნდა და აი ამ გადაცემაში მადლობა თაკოს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თაკო დღეს ძალიან საინტერესოდ მიიყავს ეს გადაცემა და იცით, მე მინდა აღვნიშნო ის, რომ ანუ ძველმა თაობამ თავისთავად იცის ხო ირაკლის შემოქმედება, ბატონ ირაკლი გიგაურის შემოქმედება, თუმცა ახალ თაობას უნდა მივაწოდოთ ხო ინფორმაცია, ვინც არ იცის, ვინც იცის სიმღერები და არ იცის თუნდაც ვინ არის ავტორი ხო ამ სიმღერების? რა თქმა უნდა. ძალიან ბევრი სიმღერა არის, ასე ვთქვათ, რომლის ავტორიც მამა იყო, მაგრამ ძალიან ბევრმა არ იცის ეს სიმღერები, მოусმენიათ, მაგრამ ხალხს გონია ზოგი ხალხური, ასე ვთქვათ, ხალხურ შემოქმედებას მეაწერეს, ზოგმა კიდე, ნუ, იცის ვინც იყო და, ნუ, ყოველ შემთხვევაში არ იქნებოდა, ასე ვთქვათ, არ იქნებოდა ურიგო, რომ დღეს ეს ყველაფერი გაჟღერდეს, ყოველ შემთხვევაში მაქსიმალურად რაც შესაძლებელი იქნებოდა. მე მინდა დღეს ყველას დიდი მადლობა გადავუხადო ჩვენს სტუმრებს, მოსულებს, მამაჩემის მეგობრებს, რომლებიც შემდგომ უკვე ჩემი მეგობრები გახდნენ, ჩვენ მეგობრობთ, ვაგრძელებთ. მე მინდა დიდი მადლობა ჩემს ბავშვობის მეგობარ ზურაბ ჩენჩელაძეს გადავუხადო, რომელმაც სული შემდგმელი იყო ამ დღევანდელი გადაცემისა. მეც ასევე მინდა მოვიკითხო, იმიტომ რომ ეთერში რატომღაც არ გამოვიდა, მაგრამ აქ იმყოფება ჩვენთან და გულშემატკივრებს. ვეღარ ეტევა, ძალიან გაიზარდა და ვეღარ ეტევა. გულშემატკივრებს არ აღნიშნავს, საკმაოდ ხშირიც თომარი ვარო თქვენიო და მოდი დღეს აი მსგავს ლეგენდა ხალხს დაუთმო პეტერსო და მოვიკითხოთ დიდი სიყვარულით ზურა გულშემატკივრებს ჩვენს გადაცემას და ყველა თითოეულ იმ სიმღერას რომელიც დღეს გაჟღერდება ჩემი გადაცემის ფარგლებში და პირველ რიგში მე მინდა ვისაუბროთ კვარტეტ თბილისზე მოგესალმებით ბატონი რეზო ასათიანი დიახ ну ალბათ მე ეს უნდა დამეწყოს ლაპარაკი იმიტომ რომ პირველი შეხვედრა ალბათ შენ აი აქ შენს გარდა რა თქმა უნდა ვაჟას გარდა შენგან იყო იყო ჩემსობა აი ისიც მოვიტანე ალბათ ნახეთ დიახ აი მეც მაქვს ეს გამოუშვით 1-2 წლის წინ ეს ну აწერია კიდევ ასე არავითარი კომერციული არ გავიდა ან კოვიდი არ იყო როცა გახსოვდა ანუ ესე იგი კოვიდამდე, იმიტომ რომ კოვიდია უკვე 2 წელი ხო მასია. არა, კოვიდია მოკლედ. ეს ნუ აწერია ეს მეგობრებისთვის, შვილებისთვის, შვილიშვილებისთვის და უყარეთ რაღაცებს თავი ამ მაგში დისკში, რაც ველები, რაც ჩვენი იყო, რაც არა დავიხმარეთ, აგერ ჯემალი დაგვეხმარა, აგერ ჩვენი ნუგზარი ზურიკო კობეშავიძე, ზოგი ჩვენი ძე, ზოგი ჩვენი მკლეთ, ასე შემდეგ მოკლედ მე მგონი ეს კარგი გამოგვივიდა, მაგრამ რატო ყლები ამის ამბავს. დიახ. აქ წერია ეს ყველაფერი, რასაც ეხა მე უნდა გითხრათ ორ სიტყვაში. ჩვენ ეს ბიჭები ვინც ვიყავით ამ კვარტეტში, ერთ ეზოში ცხოვრობდით. და ნუ ერთი თაობა ვიყავით და რატომღაც პეკინის 33-ში და რატომღაც ყველას აღარ მოგვაშთა ეს ცოტა სმენა და ფეხბურთის თამაშების და ხულიგნობის მერე რაღაცა წავიღიღინებდით ხოლმე და ეს ტრიო გამოგვდიოდა სამხმერის სიმღერათან. მე გადავწყვიტეთ რომ აი ეს 4 ხმა რაობედურობა გაგვეგებთ, როგორ უნდა დაგეშალა და ვიწვალეთ რაღაცა, ვიწვალეთ და მოგეთ თვითონ ისე რო იყო გახსოვთ ჩემი თბილისის საღამო. ყველა დადული დასაშელი იყო და ნუ 2 საათი ვიწვალეთ რაღაცა ვიტო ვიმღერეთ. მე გადავწყვიტეთ მოკლედ რომ სადმე მისულიყავით რომ თქვა ვიმღერს ენახა. და ჩვენ ერთ-ერთი კვარტეტის წევრის და მუშაობდა ტელევიზიაში. დიახ. და გითხრა რომ მე მყავს ერთი კარგი კაც ბიჭი, ნახე ბიჭი იყო რაღაც თურმე ხრა იანვარში 30 წლის ყოფილა სულ. ჩვენი მხელა კაცი გვეყორა რომ მივედი და ირაკლი გიგაურიო თვითონაც კომპოზიტორიო, მიგიყვანთ იმასთან და მოგისმენთ და ნახეთო რა. მივედით, მოგისმენთ და ვთქვა რომ ოჩო გაიბიჭები ხართო და მოგცა მაშინ ერთი სიმღერა, იმას ეთქვა ესეთი მოდი დამხატე. დიახ. იყო აკაპელა სამღერი. და დაშალეთო თქვენო და ნუ დავშალ მე მეგონა რომ კვარტეტსო დაშლი აბსოლუტურად ყველა ნოტი უნდა იყოს 4 ხმა ანუ იქ თქვა დუეტი რო იყოს ან სოლო რა მე შეიძლება და ეს თელი სიმღერა იყო 4 ხმაში დაშლი და რაღაცა უბედურობა სამღერა იყო თან მე შეგეთქვით სასალკე ჩაწერდი ხო ერთი მიკროფონი იდგა ერთად უნდა გემღერა 4-ს მოკლედ რაღაცა გამოგვივიდა ნუ რაღაცა მე მოერწონათ ისე და მე უცებ მოვიდა ირაკლი და კაი სიმღერა დავწერეო თქვა და მოგვიტანა მე ვარ თამადა. ესეთი სიმღერა. სიმღერა რომელიც დღეს გაჟღერდება ჩვენს ეთერში. ძალიან კარგი ეს არის რეზო ამაშუკერტის ტექსტზე. და ვიმღერეთ ეს სიმღერა და სხვა შორის უცებ გავხდით პოპულარულები ამ სიმღერის. ამ სიმღერის დამსახურები. დიახ. მე იყო სხვადასხვა სიმღერები კიდე ბევრი შევასრულეთ, მასაც მოგზაურობაში ვიყავით ერთად უყველა. მე ერთ დღესაც ირაკლი მგვითხრა რომ დღეს ერთი კიდე ახალგაზრდა პატარა ბიჭი მოვაო. და იძახიან ძალიან იჭიერებაო და ერთი ნახოთ რა სიმღერები აქო და დიახ გაგიკვირდება და ბავშვი ჯემალზე ბატონო ჯემალზე შულზე არის საუბარი დიახ დანაშენ თვითონ მოგიყვებათ ბატონო ჯემალ მადლობა კიდევ ერთხელ მობზანებისთვის ძალიან მიხარია რომ გვესტუმრეთ და როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა ბატონ ირაკლი გიგაურთან მე როგორც ვიცი ერთგვარი აღმოჩენა ხართ ხო მისი ანუ მან დადებითად შეაფასა ის რაღაცა გარკვეული მუსიკალური ნომრები რომელიც მას აჩვენეთ პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გითხრათ თაკო თქვენს რადიოს უთხრათ დიდი მადლობა იმიტომ რომ დღეს ითქვა უკვე ის რომ ახალგაზრდებმა ბევრი არ იციან რაც იყო არა და ბევრი არაჩვეულებრივი და განმეორებელი რამე იყო თუნდაც მუსიკაშიც დიახ ხო ირაკლი გიგაური ჩვენი მეგობარი და ძალიან განსხვავებული კაცი. მე იშვიათად შემხედრია და სხვათა შორის ირაკლისგან ვისწავლე ახალგაზრდების მოფერება და მოვლა-პატრონება. ძალიან გაგვიჭირდება მოფიქრება, ვინ ჩვენი ესტრადის გამოჩენილი ასე ვთქვათ, მოღვაწეებიდან ვინ ასე გულმოდგინედ ეფერებოდა და გზას უხსნიდა ახალგაზრდებს. ახლა ოთხუს ბასილაია ცნობილია ჩემო ნუბზარდა. მე სხვათაშორის თქვენზე მსმენია. ნუ ირაკლისგან ვისწავლე. ირაკლი გიგაური განუმეორებელი კაცი იყო. ამას ვლაპარაკობ თუ ყველა იმიტომ კერა რომ აქავართ მისი დაბადების დღეა დღეს და ასე ვიწრო წრეში აღნიშნავთ მის დაბადებას. არა, ირაკლი მართლა ესე იყო. მე აბსოლუტურად უცნობი, უცხო 21 წლის ვიყავი. მაშინ მივედე ტელევიზიაში 3:61 ავკრექე. გახსოვთ? ეს კი ეს იყო კოხტაშ ღენტის ტელეფონი. რეჟისორებს უფროსის. თავარი ხმის რეჟისორი კოხტაშ ღენტი. იქ განუმეორებელი გვარები იყო ნოდარასათიანი. ხო და გამარჯობათ ბატონო კოხტა თუ შეიძლება და არავითარი ხო თქვა არც შეურაცხყოფილი იყო კოხტა არც არაფერი ძალიან დიდი სიხარულით გამომიწერა საშვი ავედი მესამე სართულზე და შემოხვედრა ნოდარ გიგაური, ირაკლი გიგაური. შევედით იქვე ლიტერატურული სტუდია იყო, ლიტდრამის სტუდია იყო. იქვე დავჯექი როელზე ვიმღერე სიყვარულის სანთლები. არ იყო არა სიყვარულის სანთლები, მაგრამ მერე იყო. ეს მანამდე 1-2 სიმღერა იყო, რომელიც ვიმღერეთ ჩვენ და მერე მოვიტანე შენ სანთლები და მერე ათქდა იმაზე. აღარ გახსოვს აღარაფერი რა. როგორ არ მაქვს? ეს ის რომ სანთლები მერე. ეს იყო სანთლები. ნუ კარგი, ეგრე იყოს, რომ გავარტაკედან გეტყვი. სანთლები. ერთი სიტყვით მნიშვნელობა რა რა იყო სანთლები იყო თუ ფეხბურთი იყო. მთავარი იყო რომ მე ბედმა შემახვედრა ირაკლი გიგაურს, რომელიც მომეფერა, მოკიდა ჩემს სიმღერას და შემდგომში ჩემს სიმღერებს ხელი და გამაცნო კვარტეტი თბილისი. აი ეს იყო რაღაცა საოცარი ტანდემი, მუსიკის, სიმღერის, ქართული სიმღერის ტანდემი. მერე ამ ჩვენს ჯგუფს დაემატა ქალბატონი გალე ანჯაფარიძე, იგორ არაყიშვილი. ეს საოცარი ხალხი იყო, გალე ანჯაფარიძე, ესტერენკო იყო გვარად, მაგრამ ანჯაფარიძის მეუღლე, უკრაინელი ქალი, რომელიც გიჟდებოდა ქართულ სიმღერაზე. იგორი არაყიშვილი რეჟისორი საესტრადო განყოფილების და აი ესეთი გულმოდგინებით სიყვარულის და პატივისცემის გამოხატულება ძალიან იშვიათობა. ეს იყო აი ამ ხალხზე დამოკიდებული მხოლოდ მე შემიძლია ვთქვა რომ ჩემი აღიარება როგორც სიმღერების ავტორის აი ამ ჯგუფმა შექმნა. და იყო ესე იგი სანთლები. სიმღერა რომელსაც გაუძლო დროამ დღემდე საყვარელი სიმღერა ყველასთვის. სანთლები სიმღერა რომელიც დღეს აჟღერს და რომელიც მე ღმერთ შევევედრე შენ. არის ამაში. არ გეთანხმებათ, ესე იგი არ იყო. არა. გეტყვით ეხლა ზუსტად 2 სიტყვაში. მარტას ამბობს ყველას მეგა ცოტა წინა ავიწყდება. წინა სიმღერები იყო რომელიც საგაც პროცესში საკონკურსზე ვიმღერეთ. და მე გვითხრა რომ ხო ხართო პოპულარულებიო მეო წავალო ეხა სიმღერას დავწერე ერთი სიტყვები მაქო რა მოვიტანე სიმღერასო და აი ნახავთო რა პოპულარები კი არა სუპერ პოპულარებს გახდით ერთ დღეშიო შემოთხრეთ უკვე დაწაკაცებული ნუტრივა ჩაბა აი რას ერთ დღეში რას დაწე მოვიტანე სანთლები და მართლა ამ სანთლებზე ამბავი ატყდა და დღესაც მერიან ახევარი თბილისი არა, თელი ამბავი იყო, რამდენი მოსკოვში გამოგვიძახეს ამ სიმღერის გამო, რადიოსადგურმა იუნოსტმა გამოაცხადა, მე ავტორი არ ვიცოდით, მთელი ისტორიებია. ეს ყველაფერი გააკეთა ირაკლი გიგაურმა, რომ მოკიდა ამ კაცს ხელი. ისტორია აქვს მაშინ სიყვარულის სანთლებს, როგორ, რა ვითარებაში დაიწერა თუ გახსოვთ? I don't და ის სიმღერები რომელიც დღეს აღერდება ხო ეს თქვენი დამსახურება რომ ეს სიმღერები აღერდება მე მოვამზადე სხვათაშორის პოპური დიახ აი ახლა გავაჟღერებ დიახ პოპური რომელიც დღეს ბევრი ირაკლის სიმღერა აღერდება მაგრამ მან არის შესული პლუს კიდე გადასარი ირაკლის სიმღერები მუსიკალური ნაწარმოებები და თუ ახლა გავაჟღერებ ჩვენ და რამდენი მუსიკალური ნაწარმოები ამ პოპურში თქვენ შეადგინეთ ხო მე როგორც ვიცი 12 აი დავითვლით ახლა ამჯერად სატელეფონო ხაზზე იმყოფება ანსამბლ ივერის ერთ-ერთი წევრი ბატონი სოლომონ ფანოზიშვილი რომელსაც ჩვენ შეგვიძლია ახლა გავესაუბრო და პირდაპირ ეთერში მოვიპატიჟოთ ახლა მშვიდობის მოგესალმებით აი თქვენს ბატონ უგზავთ მიკროფონს შეგდეთ ახლოს მიწიოთ მოგესალმებით ახლა მშვიდობის პირდაპირ ეთერში ვართ მოგესალმებით სოლომონ გესმით კარგად გესმით ჩვენი აი ახლა კარგად გესმით სოლომონ როგორ გძანდებით პირველ რიგში მადლობთ კარგად მადლობთ გაიხარით მე როგორც ვიცი ესმის თქვენი ხმა კი გესმით ბატონი ნუგზარკვაშალის ხმა კი მესმის მომენატრაო თაკო უთხარ ძალიან მომენატრა მომენატრება სადა ჩამო გადაეცო მომენატრაო ძალიან და გესმით ხო კარგად მე როგორც ვიცი თქვენ ახლა ფოთში იმყოფებით ძალიან გამიხარდებოდა თუ კი დღეს ჩვენს გვერდით იქნებოდით არ დაიდარდო სტუდიაში თუმცა რაღაც გარკვეული მიზეზების გამო ვერ მოხერხდა ეს ყველაფერი მადლობა სატელეფონო ჩართვისთვის და იქნება ორიოდე სიტყვით გვიამბოთ თქვენი და ირაკლი გიგაურის მეგობრობის შესახებ სანამ გავაჟღერებდეთ სიმღერას სახელწოდებით ფრი როგორც მივხვდი ფრენაზია ხო სეტერს ვეძახი მაგრამ ფრი ძალიან ძველი ორიგინალური სახელწოდება ირაკლი გიგაური დიახ დანახავლებები ვიყავით ახლა წარმოიდგინე 20 წლის 21 წლის ვიყავით 29 მოიდა ვიღაც სიმპათიური თავდაბალი კაცი ჩვენ ფილარმონიაში ზოლფილარმონიაში რეპეტიციობდით მაშინ მეორე სართულზე ლეხანოვზე დიახ ხო და მოიტანა სიმღერა ახლა ახალგაზრდები ვიყავით და გურბელი ვიწვიწოდით ყველაფერს და მაშინ კომპოზიტორები მოდიოდნენ ჩვენ რეპეტიციებზე ეგეთი წესი იყო ცაბაძე მილორავა და მოიდა ირაკლი არ ვიცნობდი მაშინ მას და მოიტანა სიმღერა სოსობრალიძე მაშინ დიელო იყო. ასიცინათელა იყო, მე დიელოში ჩავწერეთ, ეს უკვე იმაზე დისკზე გამოვიდა მელოდიაში. ხო და ძალიან მომეწონა ეს სიმღერა, მაგრამ ისეთი სოსოსრო ხარ, ისეთი ტექსტი ქონდა თვითონ ამ სიმღერას. მე უკვე 20 წლის ბიჭისთვის არ იყო რა. სანამ მიწაზე დავდივარ კლასიკეთ, ну ცოტა ისეთი. ხო და გურში ჩამჩა ეს სიმღერა ძალიან. და მინუტა ყოველთვის და მემღერა. უკვე ეს სიმღერა ჩაიწერა მე დისკზე და 90-იანი წლების დასაწყისში რიკოლალეში ხონდა სტუდია. ეს ერთდროული კერძო სტუდია და ზურიკოს 19-ე სიმღერა მითხრა ჩავწერე ირაკლი მინდა ის ადამიანი რაღაცაა ცეპატი იმიტომ რომ ასე ძალიან ლამაზად დარჩა ჩემ მეხსიერებაში იმიტომ რომ ისე წავიდა რომ მე უცხოეთში გემზე დადიოდა უკვე ვეღარ ხდებოდით უკვე აქეთ პერიოდში და აი ეს ნაცნობობის პერიოდი 70-იანი წლების დასაწყისში აი მაშინ ხო და ზურამ გამიკეთოთ ეს ორანჟირება არის ძალიან მაშინ მომწონდა ძალიან ხო ჩავწერე სიმღერა რა ვიცი აბა მე და პოპულარობა მოიპოვა იმიტომ რომ ჩემი სამეგობრები გასაკუთრებით მონადირეებს მოწონდა სიმღერა ჩემგობრებს და ანუ ფაქტიურად ესე იგი როგორც მივხვდით 90-იანი წლების დასაწყისში ჩაიწერა ხო ეს სიმღერა ზურა ლალიაშვილთან დიახ 93 წელში 97 წელში ზურა მანამდე მანამდე დიელომ ჩაიწერა დისკზე. სოციალისტური გეოდა ეს 76 წელია გონიცავსები და თვითონ ირაკლი გავიცადიო 73-ში, როცა მოიტანა ეს სიმღერა, ხო დროულდა სანამ დამუშავდება, სანამ პროგრამაში შევა. ხოდა ეს ძალიან ლამაზი მოგონებები და ძალიან კაი. სოლომონ. სოლომონ. Manam avprindebit da pri. Shevqdit ra, rato xlo chamosuliqavit dges erti dge, tore ro avprindebit da pri, mere pri. Mere bicho ar vitsi, ravi. Mere shevqdebit da 200 წელიწადში კი ბატონო. Chamosla mitsves xha. Mes chamoval, mes mogenatre, ძალიან momenatre mes. Ჩამოვალ გლახავ. აი ჩამოდი. გელოდებით. დიდი მადლობა სატელეფონო ჩართვისთვის. ჩვენ ახლა გვაქვს საშუალება იმისა, რომ მოვისმინოთ. ბატონ ვაჟა დიდი მოგითხვა. დიდი მადლობა ჩემო სოლომონ, მეც დიდ მადლობას გიხდი აი დღევანდელი. ჩვენ გვახსოვს ირაკლი ბატონი. აუცილებლად ჩამოდი ძალიან გაგვეხარდება ყველას. იცოცხლე ჩემო სოლომონ, იცოცხლე. გაიხარ. დიდი მადლობა ბატონი სოლომონ ფანოზიშვილი იმყოფებოდა სატელეფონო ხაზზე და ჩვენდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები, ყველასათვის საყვარელი ხალხი. მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და სატელეფონო ხაზზე ახლა იმყოფება ბატონი თემურ ცაგურია, რომელსაც ჩვენ ახლა მოვიპატიჟებთ პირდაპირ ეთერში. შეგვიძლია გავესაუბროთ და შემდეგ მისი შესრულებით გავაჟღერებთ სიმღერას. თავისთავად მუსიკის ავტორი გახლავთ ირაკლი გიგაური, რომელსაც ეძღვნება დღევანდელი ჩვენი ეთერი, დღევანდელი ჩვენი გადაცემა. მოგესალმებით ბატონო თემურ, პირდაპირ ეთერში ვარ. საღამშვიდობის. გაგიმარჯოთ, გაუმარჯოს ყველას, ვინც მისმენს. დაგობრძანდებით. აი ბატონი ვაჟა გიგაური იმყოფება. ზღვასთან როცა ახლოსა ვარ, კარგად ვარ. ზღვასთან კარგია, ყოფნა. თუმცა კარგი იქნებოდა, ახლა ჩვენს გვერდით რომ იყოთ, არ დაიდარდა სტუდიაში. ალბათ დადგება პერიოდი, ისაც დაწყვეტდება ეს და მოვალთ. კოვიდი დავემშვიდობებით, იმედი მაქვს პანდემიას, კოვიდს და რეგულაციების გარეშე შემდეგ უკვე შევძლებთ თავისუფლად გადაადგილებას და ერთმანეთის მონახულებას. კარგით, თქვენ რომ გვიამბოთ ახლა ორიოდე სიტყვით უნიჭერ ადამიანზე, რომელსაც ეთმობა დღევანდელი ჩვენი გადაცემა, ბატონ ირაკლი გიგაურზე, მის სიმღერებზე. ირაკლი იყო აი მზეჭაბუკი, რო იცი აი ესე რიტყვიან ისეთი ადამიანი, პიროვნება, რომელიც ყოველთვის იყიმოდა, რომელსაც რა შეხვედრა უხაროდა ყველას. ჩვენ ერთად მუშაობდით საქართველოს ტელევიზიაში. მე საქართველოს ტელევიზიის საესტრადო გადაცემათა რედაქტორი ვიყავი. ხოლო ირაკლი იყო ოპერატორი, ხმის ოპერატორი და ესე იგი ურთიერთობა ჰქონდა, ძალიან ხშირად ხდებოდა ერთმანეთს, ლაპარაკობდით, ვქმნიდით ახალ სიმღერებს. ჩვენი სიმღერებიდან ესე იგი გამორჩეული არის აი მოდი დამხატე, მოდი დამხატე არ გავაკანა სალოცავ ხატებს. მოდი დამხატე, ეს არის რიგით პირველი სიმღერა, რომელიც მან წარუდგინა კვარტეტ თბილისს, ხო მასია? ხო, თბილისს მივეცი ჩვენი სიმღერა. თუმცა ყველაზე პოპულარული იყო თამადა. თამადას ვიღერებ, თამადას ვღეროდი ახალ წლებზე სულ. ახალ წლებზე კი ბატონო, გავაჟღერეთ უკვე ეს სიმღერა და აღვნიშნეთ კიდეც, რომ აი დღეს უკვე ეს სიმღერა არის ჩვენს ბაზაში და საახალწლოდ გაჟღერდება აუცილებლად. ნუ მანამდეც პრინციპში თუკი მოითხოვს ხალხი და დარწმუნებული ვარ ძველ თაობას ახლა ძალიან გაუხარდებოდა ის, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემა დაეთმო ირაკლი გიგაურის შემოქმედებას და ახალმა თაობამ შეიტყო ამ ადამიანის შესახებ. და შეიძლება შემდეგ უკვე ახალი ვერსიებიც კი დაიბადოს მისი სიმღერების. ესე იგი, ვინც ირაკლის იცნობდა რა, ნამდვილად გულისწყდება, რომ აღარ არის ჩვენს გვერდით. ტელევიზიაში იყო ესე იგი რამდენიმე პიროვნება, რომელიც მართლა რომ დამწყდა გული, რომ წავიდნენ ამ ქვეყნიდან, ერთ-ერთი ჩემი ირაკლი, რომელსაც აი განუზომლად ლამაზი ადამიანი იყო, ყოველთვის მზად იყო დახმარებოდა ვინმეს, ყოველთვის მზად იყო რაღაცაში ხელი შეეწყო. რამდენჯერ ესე იგი მე მაგას მენდობოდი, მეტად და მაგი წერდა ჩემს სიმღერებს. ტელევიზიაში ჩემს სიმღერებს, მაშინ გიტარაზე მწერდი, მაგრამ ხანდახან ორკესტრთან და რაც შეეხება ბატონო თემურ სიმღერას გაზაფხული და შე, რომელსაც მოვისმენთ, რომლის ავტორიც გახლავთ ირაკლი გიგაური. აი სიმღერა რა ვითარებაში დაიწერა, რატომ შეასრულეთ თქვენ ეს სიმღერა, პირადად თქვენთვის დაიწერათ, როგორ მოხდა, როგორ ისტორია აქვს ამ სიმღერას? გაზაფხული და შე, მე მგონი ეს სიმღერა ქონდა მას ვიღაცის სიტყვებზე ლექსი და შემდეგ მე მითხრა, მოდი შენ ესე იგი რაღაცა არ მოეწონა თუ რაღაცა მითხრა შენ გააკეთეო ეს ლექსი და მე გავაკეთე ლექსი, გამოვიდა სხვადასხვა არ არის უიღო სიმღერა, გამოვიდა და მიმღერა. ხოდა დიდად მავფილი იყო ამით ირაკლი, სულ ღიმოდა, მაშინაც გაეღიმა. დიდი მადლობა ბატონო თემური ჩვენ შეგვიძლია ახლა სიმღერა გავაჟღეროთ მადლობა სატელეფონო ზარისთვის და იმედი მაქვს უახლოეს მომავალში გვესტუმრებით უკვე სტუდიაში დიდი მადლობა რომ ირაკლისთან ადამიანებს წარმოაჩენთ დიდი მადლობა თქვენ მადლობა კარგად გრძანდებოდეთ ბევრი წარმატებები ახალი საინტერესო პროექტები კიდევ ერთხელ მინდა გიამბოთ კომპოზიტორზე ირაკლი გიგაურზე იგი ნიჭერთა სკოლაში სწავლობდა სკოლა და თბილისის კონსერვატორია დაეხმარა ბუნებით ბოძებული ტალანტის დახვეწაში ირაკლი უკრავდა ფორტეპიანოსა და ტრომბონზე მღეროდა ბანით თხზავდა მუსიკას გარდა ამისა ხმის რეჟისორის მოვალეობასაც ასრულებდა მას საქართველოს ტელევიზიაში მუშაობისას მიღებული გამოცდილება დაეხმარა მაგრამ გიგაურის პორტრეტი სრული არ იქნება თუ არ დავუმატებ რომ იგი კიდევ ჭედურობის ხელოვნებასაც ფლობდა და საქართველოს SSR სახალხო ოსტატის საპატიო წოდებასაც ატარებდა პროზაიკოსიც აიძულეს ზღვაზე მისთვის ჩვეული ნორმატებისთვის გადაეჭარბებინა და ლექსები შეეთქზა უფრო ზუსტად გემ შოთა რუსთაველის ჰიმნი დაეწერა და მე ძალიან მიხარია მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ თქვენ დღეს მოვძანდით ჩვენს გადაცემაში და თუნდაც მე უკეთ გავიცანი ირაკლი გიგაურის შემოქმედება ახალ თაობას წარუდგინეთ მისი შემოქმედება და ძველ თაობას ფიქრობ ძალიან გაუხარდა ის რომ გავახსენეთ აი ეს ძველი დრო ალბათ ამეთახვებით მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მადლობა მობრძანებისთვის დღევანდელი ჩვენი გადაცემა ეთმობათ დაეთმო ირაკლი გიგაურის შემოქმედებას რომელიც დღეს იუბილარია მე შემიძლია ახალგაზრდებს ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა გაჩნდა დღეს სტრადაზე ჯგუფები სოლისტები ერთი რამ მეიცოდნენ რომ ის ყველაფერი რაც სამხაზაცემაში აღღერდა სხვა დროს არის ჩაწერილი როცა ჩაწერის არანჟირების ტექნოლოგიები იყო სულ სხვა მაგრამ თუ გულით მოეპრობიან ნებისმიერ სიმღერას და გააკეთებენ ხელახლა გააცოცხლებენ ამ სიმღერას უკვე თანამედროვე დღევანდელ დღეობაზე მორგებულ ხო თანამედროვე ენით გარწმუნებთ რომ ეს იქნება ძალიან კარგი სიმღერები კიდე ის ხმა მინდოდა ირაკლი გიგაური იყო ძალიან პოპულარული არ იყო ირაკლი პოპულარული და არ ჟღერდა ირაკლის სიმღერები რადიოში და ტელევიზიაში იმიტომ რომ ის ტელევიზიაში მუშაობდა არა ირაკლი გიგაური მოღვაწეობდა მაშინ როცა Rezo Laghidze, Giorgi Tsabadze, Shota Milorava, და ესეთი გროსმაისტერები ქართული სიმღერების მოღვაწეობდნენ. აი ირაკლიც იყო მათ შორის და სწორედ იმიტომ რომ მისი სიმღერები მოწონდა ხალხს, იმიტომ ჟღერდა ძალიან ხშირად. და არა იმიტომ რომ ტელევიზიაში მუშაობდა. არა, როგორ გეკეთებდა. ისეთი სამხატვრო საბჭო გქონდა ჩვენ ტელევიზიაში მე ტელევიზიაში თითქოს მუშაობდი ისეთი სამხატვრო საბჭო იყო რომ იქ ძალიან უბრალოდ და მარტივად სიმღერა ვერ გავიდოდა გაზაფხული შემოსვალენ გავიდა სამხატვრო საბჭოზე მე და ირმა სოხაძე მიმღერეთ პირველად ასე რომ ყველაფერი იყო ისე არ იყო რომ აი დღეს სიმღერას დაწერენ, ჩაწერენ და ნებისმიერ რადიოში მიიტანენ და სასწრაფოდ გადაიცემა. როგორ გეკადრება? თუმცა ხალხი ხომ მაინც ხვდება, რომელი სიმღერაა გულწრფელად გაკეთებული. ხალხი ხვდება, მაგრამ ბევრი ხალხი იწამლება, მათ შორის ახალგაზრდობა. უხარისხო სიმღერებით. ანუ უხარისხო სიმღერები სამწუხაროდ სიმღერას ახალგაზრდა რამდენიმეჯერ რომ მოისმენს, მას გონია რომ ეს არის კარგი სიმღერა. ну ჩვენ თავისთავად უნდა შევთავაზოთ კარგი ხარისხიანი რომ მათ გამორჩევა ისწავლონ ისგან და გადაგდიახ გისმენთ ბატონო რეზო მის პირადულ თვისებებზე მინდა ერთი ორი სიტყვა რო თქვა ეს იყო საოცრად კეთილშობილი საოცრად ფილი საოცრად მოყვარული ადამიანი საოცრად მეგობრული კაცი ჯერ ხომ მთელი ეს ტელევიზია ხელის გულზე ატარებდა ესე უყვარდა ძალიან და ეხლა ჩვენც რო დავამეგობრდით, მაშინ 13 წელი ყოფილა თურმე განსხვავება, მაგრამ ჩემსა და მას შორის და მაშინ ძალიან დიდი მეჩვენებოდა, ნუ ახლა როგორია, მე კაცი იყო, სერიოზულად ჩვენ ბიჭები ვიყავით და მაგრამ ისე დაგვიმეგობრდა, ისე დაგვიზმაკაცდა, ვერც ვარჩევდით ამ გმირებს, მოგზაურობებში მოგვიწე ერთად ყოფნა, რაღაც ბულგარეთში, რუმინეთში, იმაში ამი. როგორც ჩვენიანი, ისე იყო და ჩვენ ადრე დავანებოთ სიმღერას თავი და მე სულ რამე რო ქონდა რაღაც დაბადების დღე ან ფორმალი აუცილებლად ეძახოდით, მაგრამ არ გვაცალა ამ კაცმა ეს მოკაცობა, ისეთი სულიად ახალგაზრდა წავიდა ამ ქვეყნიდან და ძალიან საწყენია. ეხლა რო გავიგე 57 წლის ყოფილა აღარ მახსოვდა. საერთოდ ადრე ოლაფში გარდაიცვალა, დღეს 84 წელი შეუსრულებოდა მას. და ისიც რა მაინტერესებს, ანუ ჩვენ კვარტეტი თბილისზე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ და რამდენი წელი არსებობდა კვარტეტი? ანუ და როდის დაიშალა, რა მიზეზის გამო? აი, გეტყვით, როგორც ახლა ეს თვითონ არ გოხროსავი ერთი ხმე ესე ისე უჩვევ გასატონ რამდენი ხანი 7-8 წელი ალბათ სუმედე არა იმიტომ 7-8 წელი და შემდეგ რა იყო მიზეზი ანუ არა ჩვენ სხვადასხვა ჩვენ მოყარულები ვიყავით ჩვენ ეს არა ამიტომ ჩვენ სპეციალობებზე წავედით დავიწყეთ მუშაობა ჩვეულებრივად და როცა რაღაცა იყო ხოლმე სადღაც შევიკრიბებოდით მეროდით და ეს იყო მე დავოჯდახდით მე ირმამაც დაიწყო სოხაძემ ნუ შევეუბნები და ჩვენი სტუმარი იყო რამოდენიმე წელი და ჩვენთან ერთად სიმღერა იმას ვეხმადებოდით როგორც კვარტეტი და მე დავანებეთ ჩვენ თავი. გასაგებია. მე ახლა მინდა სინქრონი შევთავაზო ჩვენს ეთერში გავაჟღერო ბატონი მერა ბერაძე, ლექსების ავტორი, ჟურნალისტი. სამწუხაროდ დღეს მან ვერ მოახერხა ჩვენთან მოსვლა, მოდით სინქრონი მოვისმინოთ. მის დამოკიდებულება ბატონი ირაკლი გიგაურზე და შემდეგ გავაგრძელოთ ჩვენი გაცემა. ვიხსენებ იმ დროს, როცა საქართველოს ტელევიზიისა და რადიომაუწყებლობის კომიტეტში მუშაობდი ახალგაზრდულ გადაცემათა რედაქციის რედაქტორად. იმ დროისათვის ჩემს ორ ლექსზე დაიწერა მეტად საინტერესო ორი სიმღერა. პირველის ავტორი გახდა რუსუდასების სკოლაზე, მაშასოს ეზავებდით მას შინაურ წრეში, ხო და სიმღერას ერქვა ფეხბურთის მარში, ეძღვნებოდა ბუნებრივია ქართულ ფეხბურთელებს. ხოლო მეორე ავტორი გახდა ჯემალ სეფიაშვილი, ახალგაზრდა ნიჭიერი კომპოზიტორი, რომელმაც დაწერა ჩემსავე ლექსზე, როგორც გითხარით, სიმღერა სტუმრად მეცვე, რომელსაც ასრულებდა მისი შვილი. სოშოს იმ დროს ძალიან საინტერესო პოეტები მუშაობდნენ ამ მიმართებით ქმნიან ლექსებზე, ამ ლექსებზე იწერებოდა სიმღერები და საკმაოდ შეეგავისურა თუნდაც ბატონი პეტრე გრუჟინსკი, ბაგრატიონი, მორის ფოცხიშვილი და მეორე სხვა. ერთ დღეს ჩემთან მოვიდა ირაკლი გიგაური, ახალგაზრდა კაცი, ჩვენი კარგი ურთიერთობა ჰქონდა ძალიან და მთხოვა რომ იქნება მოვისმინო შენი ორი ტექსტის მიხედვით შექმნილი სიმღერები და მომეწონა და იქნება ჩემთან დაწერილი მუსიკასაც მოარგო რამეო. იმ ხანაც მე დაწერილი მქონდა ერთი ლექსი, რომელიც ჩემს მომავალ მეუღლეს ლია ბერიძეს უძღვენი და ამ ლექსს ერქვა პაპანაკება ზაფხულში. მამას მენდა მელოდია საინტერესო იყო, კარგად სასიამოვნო მოსასმენი, ასე ვთქვათ, თეოლოგიურ სტილში გადაწყვეტილი და დიდი ხნის გასულიც არ იყო, როცა დაუძახე და უთხარი ირაკლი მოდიება შევაჯეროთ მეც კი ერთმანეთს, მოისმინა, მოეწონა და აი ასე დაიბადა ეს სიმღერა, რომელიც ფიქრობ პოპულარული იყო და ძალიან ბევრ თქვენთაგანს მოსმენილი აქვს. ეს პატარა ისტორია, რომელიც ამ ლექსებს ეხებოდა. ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ძალიან საინტერესო სინქრონი მოვისმინეთ ახლა ჩვენს ეთერში, ჩვენს გადაცემაში და სანამ სიმღერას გავაჟღერებდეთ პაპანაკება ზაფხულში, რომელსაც ბატონი ნუგზარი კვაშალი წარმოადგენს, მე მინდა ბატონ ვაჟას ვკითხო, ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ მის შემოქმედებაზე, ბატონ ირაკლის შემოქმედებაზე, მეგობრობაზე. როგორი იყო ირაკლი ოჯახში? მინდა გითხრათ, რომ არაჩვეულებრივი იყო ოჯახშიც. დიახ. მე მასთან არ მქონდა მამაშვილური ურთიერთობა. უფრო მეტი ჩვენ ვიყავით მეგობრები. როდესაც ესეთ ახალგაზრდა პერიოდში გარდაიცვალა, მე ძალიან გამიჭირდა. ეხლაც მიჭირს. დღევანდელ დღეს მით უმეტეს. რამდენი წელი იყო განსხვავება თქვენ შორის? მამასა და შვილს შორის. Мама იყო ხო, ეხლა 23 წელი. 23 წელი. 23. სამეგობროდ გავი. არა, მეგობრები ვიყავით და ძალიან გამიჭირდა. სიმართლე გითხრათ, აი ეხლაც მიჭირს 20. თან ადრეულ ასაკში გარდაიცვალა, ჩვენ აღვნიშნეთ 47 წლის ასაკში. სხვათა შორის მაშინ 47 წლის ადამიანები და არა მარტო ირაკლი, ხა ბატონი ირაკლის ვიტყვით, რომ მაშინ აი რეზომას თქვა 15 წელი იყო ჩვენ შორის სხვაობა და მაშინ ესე იგი მართლა ვერ ვატყობდა რომ მოდიოდა ხოლმე იგივე ზეოფილარმონიაში ჩვენ ანსამბლით ცინათელმა მორეპეტიციობდა მე მაგრამ სოლომონ ამას ფალოზიშუბაც ახსენა მე ივერიის დროს იმიტომ რომ ძველი ფილარმონია იყო ეს ბუდე აი ეს რაღაცა ინსტიტუტი უნივერსიტეტი აკადემია რაც მოდიოდნენ თავის სიმღერები მოკონდა და ძალიან დამახსოვრდა ახლა ირაკლი იმიტომ რომ რაღაც სხვანაირი კაცი იყო რა და მე საერთო მეგობრები ყავდა უამრავი იმიტომ მეგობრობას ასაკი არ აქვს 10 წელი დიდია თუ 5 თვითონ გაძლევს ამის საშუალებას რომ მოგეფეროს მოვიდეს და ისე მოგეგცეს როგორც შეხა როგორც აი ვაჟამ თქვა რომ მამაშვილებმაც ესე უნდა მოექცნენ ერთმანეთს რომ მეგობარი დაინახო მამა კი არა ეს რა ქვია კაცი და ეს მაგრამ მაშინ 47 წლის ხალხი ძალიან დიდი იყო ჩვენთვის ჩვენ გვგონა რომ ისინი იმათმა მიაღწიეს უკვე ბოლოს და უკვე უნდა წასულიყვნენ, მაგრამ ეხლა ამ გადმოსახედიდან როცა ჩვენ უკვე გაუსწარეთ. თურმე არ ყავთ რა ეს. ირაკლი გიგაურს ასაკით გაუსწარეთ ყველა მშვილმა, ასე მისმა მეგობრებმაც, მისმა ახლობლებმაც უკვე გონია რომ თურმე არაფერი არ ყოფილა და ის სიმღერა რომელიც ეხლა გაჟღერდება. ეს სიმღერა ჩვენთან იყო სულ. რატო? იმიტომ რომ ეს არის გულით დაწერილი სიტყვები შეიცვალა, სიმღერად არ შეიგივე. მილიონი სიტყვა ავტორმა თქვა, რაღაც ერთი სიტყვა შეცვალეს, მეორე შეცვალეს, თიულურად იმღერეს, რაღაც დაბოლოებები, მაგრამ სიმღერა მაინც დარჩა. ისეთი როგორც უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ კეიფი არ იყო. დღესასწაული არ იყო ეს სიმღერა. ეს სიმღერა არ შესრულებულიყო. მაგრამ ეხლა ჩავწერეთ ეს სიმღერა და ეხლა ხარ ჩაიწერა, ხო, ინტერნეტში? ხო, გუშინ წინ. მაგრამ ბებრებსაც გვაქვს ის აპანაკება ზარვებში. მინდა აღნიშნო, რომ ნამდვილად ეხლა მე ჩანაწერები ბევრი მქონდა, მამას დარჩენილი ჩანაწერები მომეხმარნენ მისმა მეგობრებმა და ეს ყველაფერი აღმოადგენინეს. მაგრამ აი ეს სიმღერა, როგორც ასეთი არ მქონდა, ესეთი ნორმალური შესრულებით, სულ იმპიტაურის შესრულებით იყო, რესტორნის შესრულებით და ბატონ მადოგზარმა ჩაწერა ეს სიმღერა, გთხოვეთ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო გზარ. დიდი მადლობა ბატონო ჯემალ, დიდი მადლობა ბატონო რეზო. ანუ ფაქტურად ახალი არანჟირება. დიდი მადლობა, აი ასეთი. ახალი ზურა ჩინჩალაძე, აი რომელსაც. მაინც ისეთია, დაკ ეგეთია, რომელიც უნდა იყოს. დღევანდელ დღეობას მორგებულიც იქნება, რადგან გუშინ წინ დამზადდა და თან ჩაიწერა და მე როგორც ვიცი სპეციალურად ჩვენი გადაცემისთვის არ დაიდარდოს ეს ყველაფერი და დღევანდელი დღის. მადლობა რომ აი ამისთან ღირსეულ მამულიშვილებს იხსენებთ და აცნობთ ხალხს და უკვე ნათქვა მიიღო ამ ახალგაზრდებს აი ჯემალი მას კარგად თქვა რომ უნდა მოისმინონ ეს სიმღერები და მარტო ის კი არ არის შეიძლება მილიონნაირად გაკეთდეს უამრავი ლამაზი სიმღერაა ასე რომ დიდი მადლობა ყველას და დარწმუნებულია თქვენს დაეხმარებით აი ამ ახალ თაობას ვის დაინტერესდება და ექნება სურვილი რომ რაღაცა გარკვეული მიმართულება მისცეთ ოღონ მოვიდნენ. ირაკლი გიგაურს გაუმარჯოს. გაიხარეთ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მომბზანებისთვის. მე პირადად მართლა ძალიან მოხარული ვარ იმით, რომ მეც ასევე ახალ თაობასთან ერთად შეიძლება ითქვას, რომ უკეთ გავიცანი მისი შემოქმედება. მადლობა ბატონო ვაჟა, ჩვენთან მომბზავ კიდევ ერთხელ გილოცავთ იუბილეს დღეს. დიდი მადლობა. ირაკლი გიგაურის იუბილეა. დაბადების დღე. ბატონ რეზო ასათიას დიდი მადლობა ჩვენთან მომბზანებისთვის, ბატონ ჯემალ სეფიაშვილს და ნუგზარ კვაშელს. გავაჟღეროთ ჩვენი გადაცემის დასასრულს პაპანაკებას აფხოლში. დავიდა. ნუგზარ კვაშელი და დასრულდა ჩვენი გადაცემა.